კახი კალაძეს უფლება აღარ ექნება, რომ საბანკო ანგარიშების დაყადაღება გაასაჩივროს. დღეს ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის ადვოკატმა საქალაქო სასამართლოს კანცელარიიდან წერილი მიიღო. კანცელარიის თანამშრომლის ნიკოლოზ მარგველაშვილი წერს, რომ კალაძე ბრალდებული არ არის და შესაბამისად ყადაღის გასაჩივრება არ შეუძლია. ასეთ პასუხს შალვა თადუმაძე სასამართლოს თანამშრომლის მხრიდან უფლება მოსილების გადამეტება დაფასებს და აცხადებს, რომ უახლოეს დღეებში კალაძე ყადაღის გასაუქმებლად პროკურატურას მიმართავს. შეგახსენებთ, რომ კუთვნილი ანგარიშების დაყადაღება კახი კალაძემ პარასკევს სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა. 26 ივლისს პროკურატურის მოთხოვნით საქალაქო სასამართლომ ანგარიშებს ყადაღა იმ მოტივით დაადო, რომ უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ნიშნები დაინახა. ფაქტს ქართული ოცნება პოლიტიკურ დევნად აფასებს. სააპელაციო სასამართლოში შეტანილ საჩივარზე იღებს სააპელაციო სასამართლოს საგამოძიებო კოლეგია გადაწყვეტილებებს და არა კანცელარიის თანამშრომელი. გარდა ამისა, თუ თქვათ კახა კალაძე არ არის ბრალდებული და არ არის მხარე და მას არ აქვს გასაჩივრების უფლება ან დაუშვებელია მსგავსი საჩივარი, ამაზე პასუხს იძლევა სააპელაციო სასამართლო და არა კანცელარიის თანამშრომელი. შესაბამისად, წერილი, რომელიც ხელთ მაქვს, ეს არის დანაშაულებრივი წერილი, იმიტომ რომ კანცელარიის თანამშრომელმა ნიკოლოზ მარგველაშვილმა გადაამეტა უფლება მოსილებას და განიხილა, როგორც ჩანს, ხა მის წერილის შინაარსიდან აღნიშნული საჩივარი, რაც მისი უფლება არ არის.